მოგესალმებით ბატონო პაატა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის, დათმობილი დროისთვის. უნდა ვისაუბროთ ევროპული პერსპექტივის, ევროკომისიის რეკომენდაციების, პოლიტიკური ვითარების და ხალხის ნების შესახებ, მიმდინარე მოვლენების პარალელურად. და დავიწყოთ ზოგადად რა რეალობის წინაშე აღმოჩნდით 17-23 ივნისის შემდეგ, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ჯერ ევროკომისიის განცხადება, შემდეგ უკვე ევროპული საბჭოს გადაწყვეტილების შესახებ განსხვავებული შეფასებები და განწყობები წამოვიდა პოლიტიკური კლასიდან. ერთის მხრივ მართველი პარტია, პრემიერი ღარიბაშვილი ერთგვარად ამაყობენ ევროპული პერსპექტივით, იმ მიღწევებით და პროგრესით, რაც ქვეყანას აქვს, და მეორე მხრივ ერთგვარი გულისწყვეტა და იმედგაცრუება არის ოპოზიციურ პარტიებში ერთგვარად გაშვებული შანსიდან და ასოცირებული ტრიოს ქვეყნებიდან მხოლოდ ჩვენ აღმოჩნდით, ასე ვთქვათ, განსხვავებული პოზიციით და პერსპექტივით ამასთან დაკავშირებით. რა მივიღეთ რეალურად და რას ნიშნავს ევროპული პერსპექტივა? მოგესალმებით, დამიხარია რომ ბათუმში როგორც მოხვდი, თქვენთან მაქვს საშუალება ურთიერთობისა, მიოსალმებით თქვენს მაყურებელს, ვენელს და მიხარია რომ გვაქვს საშუალება საუბრის, თუმცა სასაუბრო თემა არის ძალიან საკმაოდ ცეცხლი, ტკივნეული, თუმცა არა ტრაგიკული, ვიტყოდი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ცალსახა ჯობდა რომ ჩვენ ახლა მიგვიღო უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. იმიტომ დროს მოვიგებდით. თუმცა უარი არ უთქვიათ. ანუ აშკარა ჩანს, რომ ჯერჯერობით ევროკავშირს ჯერ კიდე ჯერა საქართველოსი, ამიტომ პირობები დაგვიყენეს 12 პუნქტისაგან. ნუ ცალსახად ისევ და ისევ ჯობდა რომ მიგვეღო, მაგრამ რა კი არ მივიღეთ, ეს არ ნიშნავს, რომ ხელები უნდა ჩამოუშვათ, არაფერი არ ვაკეთოთ. პირიქით, ეხლა გვაქვს საშუალება გამოასწოროთ შეცდომა, თუ ხელისუფლება ამას მოინდომებს. თუ ხელისუფლება ამას მოინდომებს, მაშინ წინა არაფერი არ გვიდგას. ანუ მართლა 90 წელიწადში შეიძლება მივიღოთ ეს კანდიდატის სტატუსი, მაგრამ თუ ხელისუფლება როგორ დღემდე მუშაობდა, ქართულ ოცნებას გულისხმობ, ისევ გაწელავს დროს. ისევ იქნება გადაგდების პოლიტიკა, როგორც იყო პროპორციულ სისტემაზე, როგორც ესე რაღაც უცნაურად და ცოტა ვერაგულად მოექცნენ შარმიშელის შეთანხმებას, რომ ძალიან გაამწარა ევროკავშირი. აი თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ქართულ ოცნება რო დაბრუნებულიყო შარმიშელის შეთანხმებას, მაინც სხვა არაფერი არ გაეკეთებინა. ხოლო შარმიშელი ჩვენ მივიღებდით ამ სტატუსს, იმიტომ ევროპაში იყო ძალიან გამწარებულები იყვნენ, რომ გამოვიდნენ და რო პრინციპულად ჯიუტად არ უბრუნდებოდნენ ამ. ამიტომ მე შინია სხვა რამის. მე ისე არ ვდარდობ, რომ არ მოგვცეს კანდიდატის სტატუსი, რამდენად ვდარდობ, რომ ჩვენ არ ქართულსება არაფერს არ გააკეთებს. იმიტომ რომ მან არაფერი გააკეთა, რათა არ მიგვეღო. ანუ ყველაფერი გააკეთა, რომ არ მიგვეღოს. ანუ სიმართლე რო ვთქვა, ანუ მე ვხედავ, რომ ქართული ოცნების ინტერესებში იყო, რომ ჩვენ არ მიგვეღო ეს სტატუსი. იმიტომ რომ ასეთი შეურაცხყოფელი, ასეთი დამამცირებელი, ასეთი თავხედური განცხადებები, რომელიც იყო, აი კასკადივით წამოვიდა გადაწყვეტილებამდე, აშკარა ჩანდა, რომ ყველაფერს აკეთებდა ქართულ ოცნება, რომ ნუ არანაირად არ დაგვემსახურებინა ჩვენ ეს კანდიდატის სტატუსი. და ისო ღარიბაშვილმა თქვა, რომ ჩვენ არ დაგვემსახურებიაო. მართალია, საფწუხაროდ საუბედუროთ. თქვენ ასევე ახსენეთ შარმიშელის შეთანხმება, ერთ-ერთი ამ 12 პუნქტიდან სწორედ შარმიშელის შეთანხმებასთან არის დაბრუნება აღნიშნული და ასევე ორი მნიშვნელოვანი პუნქტი: დეოლიგარქიზაცია და პოლიტიკური პოლარიზაციის დაძლევის აუცილებლობა. რამდენად თქვენ თქვით, რომ ნაკლებად არის მოსალოდნელი, რომ ამ პუნქტების მიღწევა მოხდება შემდეგი თვეების განმავლობაში, თუმცა აი კონკრეტულად დეოლიგარქიზაციაზე და დეპოლარიზაციაზე რომ ვისაუბროთ, რომ იყოს დღის წესრიგში, რა ხერხებით და როგორ შეიძლება მიღწევა და დაძლევა ამ ორი რეალობის? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი, მე ვთვლი, რომ საქართველო უფრო მზათაა და გაკომპოზიციებში უფრო წინასკია, ვიდრე უკრაინა და მოლდავეთია. მაგრამ არის რამოდენიმე პუნქტი, სადაც უკრაინა და მოლდავეთი უფრო წინა ჩვენზე. ეს არის დეოლიგარქიზაცია. ორივე გაიარა. რაღაცა საზოგადოებაში შეიქმნა საბიტევა თითქოს ივანიშვილის წინააღმდეგ მარტო. რა თქმა უნდა, ივანიშვილი იგულისხმა პირველ რიგში, ორი აზრი არსებობს. მაგრამ დეოლიგარქიზაცია იქაც, მოლდავეთში, საქართველოში და უკრაინაშიც ოლიგარქების მართველობა, ანუ დიდარი ხალხის ხელისუფლებაში ყოფნა, ხელისუფლება არ ოპოზიციაში, არამედ ხელისუფლებაში ყოფნა, არის ტკივნეული ამ სამი სახელმწიფოსათვის. უკრაინაში კანონი მიიღეს საერთოდ ოლიგარქებზე და მიტყვი ბევრი არიან. და ანუ დეოლიგარქიზაცია უნდა იყოს, რომ ხელისუფლებაში ვერ უნდა ხდებოდეს ადამიანი ფულიანი, რომელიც მოხდეს პარლამენტის წევრი იყოს, პრობლემა კი არაა, მაგრამ რომელიც მართავს ხელისუფლებას, პრემიერ-მინისტრს ნიშნავს,
მინისტრებს ნიშნავს, ან თავისუფლებს, თავის მის მოსა ვიღაცას მოღალატეს ეძახის და მე ყველა მას აწებს მოღალატეს, ხო, მაგალითად გახარიაზე, ხო, როგორც წასულმა ხარიბაგმა ქვია მიმონიშვილმა, როგორც კი დაინახა გახარია წავიდა მოღალატე უწოდა, ანუ თუთქო წასულე პოლიტიკი და არგოს მსარა ქვეყანა სოფლო დაიქცა, მას არიღებს და წასულაზე კიდე გაცხადება გამოაცხო რა. ანუ აშკარა ჩანს რომ ეს უნდა იყოს არა ვინმე პიროვნებაზე, არამედ ადამიანები ვერხდებოდნენ მართველ ორგანოებში და მართავდნენ თავის ფულიდან გამომდინარე. კეზრაშვილს ლაპარაკობდნენ სააკაშვილზე. როგორც კი კეზრაშვილი მოხდება ხელისუფლებაში, ოლიგარქი გახდება. მაგრამ ვიძლი არის ოპოზიციაში, ოლიგარქი არა. ოლიგარქი არის ხელისუფლებაში ყოფი ადამიანი, რომელიც ხელისუფლების ბიზნესს აკეთებს და ბიზნესით ხელისუფლებას უწყობს ხელს. ანუ გარდაბული ერთმანეთთან ბიზნესი, მისი ბიზნესი და ხელისუფლება. ამიტომ თუ ჩვენ კანონს მივიღებთ, რომელიც გამორიცხავს ხელისუფლებაში მოსვლას ადამიანისას, რომელიც პოლიტიკით ბიზნესს გააკეთებს, ხო, ბიზნესით პოლიტიკას, არა, თუ ამას გავაკეთებთ, იქნება შვენიერი. მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ კანონს მიიღებს, ქვია, ქართული ოცნება, ამას მნიშვნელობა აქვს. ამიტომ უნდა იყოს ძალიან ყურადღებით როგორც ოპოზიცია, ისე აი სამოქალაქო საზოგადოება ხო ამბობს რომ მიტინგებს ატარებს და აქ აქციებს, ხო, ფანტასტიკური მიტინგები, მე აქციები ჩაატარეს ორჯერ რუსთავის პროსპექტზე თბილისში, არა, მაგრამ როგორც კი შენაბობ რომ პრემიერ-მინისტრო წავიდე სიტყვაზე, ესე იგი ახარხარ სამოქალაქო სექტორი იმისთვისაც თუ ილაპარაკო როგორი უნდა იყოს კანონი დეოლიგარქიზაციას, რომ თანახმანი არიან მიიღონ მონაწილეობა კანონის კანონპროექტის დაწერაში, თავისი პროექტი, თავისი ექსპერტები შესაბამისად ხელისუფლება ჩამოიყვანონ უცხოეთიდან, უცხოეთის ექსპერტები უფროენდობიან სამოქალაქო სექტორს ვიდრე პოლიტიკურ პარტიებს. ანუ უამრავი საშუალება აქვს სამოქალაქო სექტორს ჩაერთოს ამ პროცესებში და არ უნდა იყოს მანდამაინც პოლიტიკაში. პოლიტიკას მიხედავენ ოპოზიციონერები. ჯობია სამოქალაქო სექტორმა მართლა უნიკალური შანსი გაგვიჩნდა 12 პუნქტი და აქედან. ამიტომ დეოლიგარქიზაცია შეიძლება თვითონ სამოქალაქო სექტორმა დაწეროს კანონი. კანონ პროექტი უბრალოდ და შესაბამისად ხელისუფლება თქვა რას უწოდებ ამ კანონ პროექტს. მე რა ქარი უამრავი ფაქტორი, მაგალითად ივანიშვილი ხო არის მაგალითად სიტყვაზე საფრანგეთის მოქალაქეს, არა? საფრანგეთი არის ევროკავშირის წამყვანი სახელმწიფო. აი ამ კანონის მიღების შემდეგ შეიძლება ამ სამოქალაქო საზოგადოებამ ათასობით ადამიანს ხელი მოაწეროს პეტიციას, რომ ჩვენ თქვენივე ევროკავშირის ვე, ეგვია, იმითი აქვს ინსტრუქციებით, თქვენ გვემნებით სასამართლო არ გვევარგა. პროკურატურა პოლიტიზებულია. ამიტომ თქვენ მიწეროთ წერილი მაგალითად მაკროს, რომ თქვენივე ხედვებით საქართველოსში არც ვერ სასამართლო ვერ შეესაბამება მოწოდების სიმაღლეზე და პროკურატურა ჩვენც არ ვენდობთ. ამიტომ თქვენ ყავთ აქ თქვენი მოქალაქე ივანიშვილი. გთხოვ ჩაატაროთ გამოძიება და განიხილოთ რამდენად ივანიშვილი არის ოლიგარქი. მართველი პარტია ოლიგარქს არ ეძახის, ივანიშვილს მეცენატს ეძახის. კანონმა უნდა უძახოს და ვინაიდან ჩვენ კანონს მივიღებთ, რომელიც უნდა იყოს მისაღები ოპოზიციისთვის და სამოქალაქო სექტორისათვის, მე ამ კანონის საფუძვლიან გამომდინარე შეიძლება მაგალითად თხოვოთ საფრანგეთის ხელისუფლებას, რომ გამოიძიოს დაიბარონ თავიდან გახარიები, უამრავი ადამიანები, რომლებიც დადასტურებენ, როგორ ერეოდა ივანიშვილი, არ ერეოდა. და აი მაგა ძალიან ძამშლოვანია საფრანგეთმა გამოიძიოს თავისი მოქალაქე ბიზნე ივანიშვილის საქმიანობა. ჩემს 1000 ევრო დასამაჯერებელი იქნება ეს, ვიდრე მაგალითად ქვია საქართველოს პროკურატურის მე გამოძიება, რომ ციტყოს, რა თქმა უნდა, ხლა ჩინჩალაძე რატო დანიშნეს ახლა ხლა, ხო? იმიტომ თქვას რომ ივანიშვილი არ არის ოლიგარქი, ხო? ამ კანონით არ არის ოლიგარქი ციტყოზე. თქვათ კი ანიშნებს მოსამართლეებს. სამივლის ახალი საპროტესტო აქცია არის დაგეგმილი. კონკრეტულად გაჟღერებულ მოთხოვნებზე რას ფიქრობთ რომ გითხრათ და ასევე თქვენი მოსაზრება ტექნიკურ მთავრობაზე თუ ეროვნული თანხმობის მთავრობის ჩამოყალიბებაზე როგორია? Ну, თუ ეს აქცია მეც ვიყავი აქციაზე და ნამდვილად ქვია მე ჩემი ყურით მოვისმინდი ეს გაცხადებები ყველაფერი და ამ ფონზე თუ ეს აქცია არის სამოქალაქო სექტორის ماشي სამოქალაქო სექტორი ასე განცხადებს არ უდაკეთებდეს. მას სულ სხვა სეგმენტი აქვს. ეს არის პოლიტიკური განცხადებები. მაგალითად, სიტყვას ჰიპოთეტურად წარმოვიდგინოთ, რომ დათანხმდა ხელისუფლება ტექნიკურ მთავრობაზე და ეს ტექნიკურ მთავრობა უნდა დაამტკიცოს ამ პარლამენტმა. აი ეს ქართული ოცნების პარლამენტი რომელიც არის, რომელსაც ევალება დაამტკიცოს. იქნება ისეთი სპექტაკლი ჩაატარო როგორც იმაზე, პროპორციულ სისტემაზე. და გამოვიდეს მე ხუნდაძე და თქვას მე არ ვეთანხმები. და ასეთ ხუნდაძეები იყოს 100 კაცი. სამედი ხარ მერე. ანუ ეს არის ძალიან უსუსური და აი რეალობიდან ამოვარდნილი მოწოდებები. ეს არის პოლიტიკური განცხადებები. ამას უდაკეთებს პოლიტიკური პარტიები, ოპოზიცია. როგორც კი სამოქალაქო სექტორი აშღერებს და გადადგეს პრემიერ-მინისტრი, რა ხარიბაშვილი გადადგება, მეორე ხარიბაშვილი ვერ მოვა თუ რა? ანუ რო გადადგება ამით გარდა მორალური თვითკმარისობისა და კაყოფილებისა, რომ აი მე ჩემსას მივაღწიე, სხვა შედეგი რა? რა მოგიყვანენ უკეთეს ხარიბაშვილს?
ბატონო პატა, რას ფიქრობთ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში შემობრუნებაზე? რამდენად არის ეს შესაძლებელი და სანქციების ნაწილით საინტერესო ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ ამის შესაძლებლობაზე? გულისხმობ 9 ივნის ევროპარლამენტმა კენჭი უყარა ერთის მხრივ მედია გარემოში არსებულ გამოწვევებს და მეორე მხრივ სწორედ ივანიშვილისთვის მიზანმიმართული სანქციების დაწესების განხილვისკენ იყო მოწოდება. განხილვისკენ, რა თქმა უნდა, და არა დაწესებისკენ. ეხლა იმდენად თელსოფლიო აჭრილია და ყურადღება გადაწყალი უკრაინაზე, რომ სანქციებს უწესებენ იმ ადამიანებს, თუ ადამიანებს ელაპარაკია რა, ვინც ხელს უწყობს რუსულ აგრესიას. ამიტომ ამ ფონზე დღეს ივანიშვილს დაუწესო სანქციები ეჭვემპარება, ვერ ხედავ ამის აქ გამოსავალს ვერანაირს, რომ რაღაცა უნდა დააბრალონ. ერთადერთი ხელს უწყობს რუსულ აგრესიას და უნდა ტკიცებულები მოიტანონ. იმის მიხვდათ იმისა, რომ ჩემთვის საკმარისი საბუთია ის, რომ ივანიშვილი ელაპარაკებოდა რუს ერთ-ერთ მეორე ხარისხოვან ოლიგარქს, ვიტყოდი ასე, როგორ ევტუშენკოვს, ტელეფონი თავისთან ტრაგედია არა ელაპარაკოს, მაგრამ შეპირდა, რომ დაკავშირებდა პრემიერ-მინისტრს, აქა ტრაგედია. იმიტომ რომ რა უფლება აქვს ივანიშვილს პოლიტიკაში არა, რუსი, თანაც რუსი ოლიგარქი, თორემ ნებისმიერი იყოს რა, რომ დააკავშიროს პრემიერ-მინისტრს. ესე იგი, საშუალება აქვს ამისი, ხო? არ უნდა ქონდეს, ხო ამბობს პოლიტიკაში არა ვარო. არა, ماشي თუ არ არის, არ უნდა იყოს, არა? ამ შესაბამისად ეს არის, მაგრამ ეს არის საკმარისი მტკიცებულება არა, რომ სანქციები და დაუწესო. საჭიროა მეტი მტკიცებულებები. ოპოზიციას მტკიცებულები ვერ მოაქვს სამწუხაროდ. თუმცა მეჭვს არ ვეპარება, რომ ივანიშვილი მართავს სიტუაციას. ბიზნესმენს რომ ამოწურა თავისთავად. როგორ თავისთავად ამოწურა შევარნაძემ, თავისთავად ამოწურა, ქვია მაგალითად იგი სააკაშულმა და უკვე ფუნქციები იყვნენ, ის გაკეთება შეიძლება ივანიშვილს გააკეთა. ერთადერთი რაც შეიძლება მას გაისტუმრა ნაცნობი მოძრაობა და ყოჩა და დიდი მადლობა ამისათვის ნამდვილად, იმიტომ რომ წითელი თქვათ ასე სისხლიანი ძალ ხელისუფლება გაუშვა და ნაცრისფერი მოიყვანა, არარაობა, არაფერი არა. ისინი წითლები მაინც იყვნენ, ესენი ნაცრისფერი, ანუ ერთი კიბო მეორე კიბოთი შეცვალა, კიბო კლავს ხო მოგესწრებათ. ანუ კარგია რომ გაუშვა, მაგრამ ცუდია რომ დატოვა ეს უთღეური და უსახო ხალხი, ვინც აბსოლუტურად თავის საკუთარი ჩედილის ეშინია. მაგრამ ამის გარდა ვერაფერი გააკეთა. ანუ ბიზნესმენი კარგი გამშვებია, მაგრამ ცუდი მომყვანია. პირველ პირეს გამსახურდია იყო თუ შევარნაძე იყო თუ სააკაშვილი იყო, ყოველთვის ჩანდნენ. შეიძლება ზედმეტადაც კი სააკაშვილი განსაკუთრებით, ხო სულ ტელევიზორში იყო, სულ გვესმოდა და ვიცოდით მისი პოზიციები. და ხალხს ვიღაცას ამშვიდებდა, ვიღაცას აგრძიანებდა, მე მაგათ, მაგრამ ვიცოდი, ვის დაუპირისპირებოდი და რას დაუპირისპირებოდი. დღეს არ ჩანს პირველ პირი იგრძნობა თა, რომელიც ხრუბლების უკანაა, შენიც აქვს თა არის, მაგრამ არ ჩანს. აი დაახლოეს მომენტია და რა თქმა უნდა ეს ძალიან სახიფათოა, იმიტომ რომ შენ არ იცი რომელ ხარეს მოძრაობს ეს ადამიანი. მარცხნი მოძრაობს თუ მარჯვნივ მოძრაობს. ეს საკმაოდ ძალიან ძალიან საეჭოა. ამიტომ მისი დაბრუნებით კარგი არაფერი არ იქნება. რაც შეეხება კლავ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, მუდმივად განსაკუთრებით ბოლო პერიოდში უკვე დამდგარ შედეგს მერე ხშირად ახსენებენ, რომ რუსეთის შეჭრამ უკრაინაში დააჩქარა ეს პროცესი კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე განაცხადის შეტანის. საინტერესოა და როგორ ფიქრობთ, რა ფაქტორებმა განაპირობა კონკრეტულად მოლდოვისთვის, უკრაინისთვის მსგავსი რეალობა, ხოლო ჩვენთვის მხოლოდ ევროპული პერსპექტივა და ასევე საერთაშორისო ასპარეზზე გაკეთებული განცხადებები რომ მიმოვიხილოთ, ბოლო პერიოდის განმავლობაში ერთ-ერთი საგულისხმო იყო პრეზიდენტ მაკრონის, როდესაც გეოპოლიტიკურ მდგომარეობაზე ისაუბრა და ახსენა, რომ მოლდოვა და უკრაინა უნდა განვიხილოთ ერთად, ხოლო საქართველოს შემთხვევაში არის სხვა ფაქტორები. თუმცა როგორ შეიცვალა ეს მოსაზრება მას შემდეგ, რაც გაქარწყდა თუ არა, მას შემდეგ რაც ჩვენ ევროპული პერსპექტივა ჩაგვიწერეს? არა, ევროპული პერსპექტივა დაახლოებით იგივე რაც არის მაპზე უკეთესი, თავის დროზე გახსოვთ, რომ მაპი არ მოგწესდა, სამოგეთ მაპზე უკეთესი მოგწესდა. ანუ ევროპული პერსპექტივა ცუდი არაა, მაგრამ ეს ლამაზი სიტყვებია. ევროპული პერსპექტივა ინსტიტუცია არ არის, ინსტიტუტი არ არის, რომ რაღაცა ამ პერსპექტივის შემდეგ რაღაცა შრომა დავიწყოთ. რა თქმა უნდა, კაფიო ინსტიტუტი არის კანდიდატობის სტატუსი და უკვე უნდა რაღაც გააკეთო, მაგრამ ისო პირობები დაგვიდეს, ეს ძალიან კარგია. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ პირობებს ვასრულებთ, აუცილებლად იქნება კანდიდატის სტატუსი. ანუ დაახლოებით არჩეული გამოფენა რომ არა, ცხვირი გავს, თვალი გავს, პირი გავს, ხო ესე იგი გავს. ანუ თუ ყველა 12 პუნქტში ჩვენ რა გვექნება შენიშვნა? ევროკავშირი წყვის პირველი პუნქტი 2-ია, მეორე 2-ია, მე-12-ია, მაშინ კანდიდატობა ჩვენია. ანუ ეს
ევროპული თავისთავად ეს 12 პუნქტი უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ევროპული პერსპექტივა. ევროპული პერსპექტივა არის ის, რაც გვითხრას ნატოზე, რომ ოდესღაც ბიჭებო და გოგოებოა, აუცილებლად გახდებით ნატოს წევრი. ან ახლა ევროკავშირის წევრის ლაზარეში რომ ულვაშებს ვაგროვებს, რა, აი ესეთი ესე ვარ, ვაგროვებთ ამ ულვაშებს ევროკავშირიდან და ნატოდან, რომ შეპირებულები არიან. სინამდვილეში შრომაა საჭირო და სინამდვილეში საჭიროა მუდმივი მუშაობა და მადლობა ღმერთს, ევროპელებმა ძალიან მკაფიო 12 პუნქტი მოგწეს. ანუ როცა მას შევასრულებთ, ვერავის ვერ ექნება უფლება გეოპოლიტიკაზე საუბროს. მაჩოს მაკროსაც კი. მაკრონმა ეს თქვა სიტუაციიდან გამომდინარე, რათა გაემართლებინა რატო არა საქართველოს დღეს, იმიტომ რომ მაკრონმა ფაქტობრივად გამოიტანა შიდა სამზარეულოს პრობლემები. რა ქვია, ბევრი სახელმწიფო, მათ შორის საფრანგეთი, რომელიც ვერ ხედავს საქართველოში დღეს იმ სიმწიფეს, რომ იყოს კანდიდატი. თუმცა არც უკრაინა და მოლდოვა არ არის, მაგალითად ომია სამაგიეროდ უკრაინაში და მოლდოვა კიდე აშკარად დარტყმის ქვეშაა. ჩვენ ხომ ამბობთ ომი არა გვაქვს. კობახიძე ხომ ამბობს, სამაგოჩო თუ ომი არ არისო და აბა რატოდგანა რუსეთის ჯარები საქართველოს ტერიტორიაზე თუ ომი არ აქვს? მას ომი გონია სროლა მარტო, ბაღბაღ. ეს არ არის ომი. ომი არის, როცა ჯარისკაცი გიდგას აქ და შენ მას არ აღიარებ. ესა ომი და ჩვენთან ომი არ დასრულებულა და კობახიძემს არ იცის და ძალიან ცუდია. რატო არ აქვს ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობები რუსეთთან? თუ ომი არაა, რომია. და იმიტომ არ გაქვს რუსეთთან ჩვენ დღემდე არ მოგვარებულა ომი, დღემდე არ არსებობს სამშვიდობო ხარჯები, ხო ცეცხლ შეწყვეტის ხელშეკრულება. სამშვიდობო ხელშეკრულება არ არსებობს რუსეთთან. ჩვენთან ომი არ დასრულებულა და ძალიან ცუდია, რომ ქვეყნის პირველ პირს ასეთი ელემენტარული შეცდომები მოდის. მიუხედავად ამისა, რა კი ჩვენ თქვით ომში არა ვართ, კარგად, ომში არა ხართ, ამათ მიცომში ამათ მიცობ ჩვენ კანდიდატის სტატუსს. თქვენ დაისვენეთ და მოემზადეთ შემდეგი რაუნდისათვის. ამიტომ პრინციპში ევროპელები ძალიან ლოგიკურად მოქმედებენ. 1000-ჯერ მერჩევნა მე მაინც მოეცა ჩვენთვის კანდიდატის სტატუსი, რა თქმა უნდა. მაგრამ მე შეიძლება მე დათურ სამსახური ყოფილიყო. იმიტომ რომ ჩვენ ასევე თავხედურად, ასევე უტიფრად, ასევე ცინიკურად გავნაგზოდით არაფრის კეთებას. ეს ფრთხილია, რომ ქართლოსებამ ყველაფერი გააკეთა, რომ არ მიგვიღოს კანდიდატობის სტატუსი და ყველაფერს გააკეთებს მომავალშიც, ვიდრე იქნება ქართული ოცნება, რომ ჩვენ არ მივიღოთ ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი. ეს მათი ამოცანა, მათ ეშინია დემოკრატიის, მათ ეშინია არჩევნების, გადარჩევის, მათ ეშინია დამოუკიდებელი სასამართლოსი, მათ ეშინია რეალური დეცენტრალიზაციისა. ამიტომ მათ არ უნდათ ეს დაწყებელი ევროპა, არ უნდათ მათ ეს, არ ჭირდებათ არაფერში. ძალიან კარგად არიან. სასამართლო მათია, პროკურატურა მათია, პარლამენტი მათია, მთავრობა მათია, ბიუჯეტი მათია. რატო უნდა იტყვიონ აუტკივარი თავი? აბიტო მე ამის მეშინია და რემისაო დღეს არ ხვალ არ მოგწევენ კანდიდატებს. არ მოგწევენ არასდროს ვიდრე ქართული ოცნება იქნება ხელისუფლებაში. ბატონო პატა, რუსული აგრესია ახსენეთ და აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ უკვე მეოთხე თვეა, 4 თვეზე მეტია უკრაინაში ომია. ყოველდღურად განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში არაერთი სარაკეტო იერიში თავდასხმა ვნახეთ სხვადასხვა ობიექტზე, სახლებზე, სავაჭრო ობიექტებზე და ასე შემდეგ. ამ მოცემულობით რა ეტაპზეა ომი და რა პროგნოზების გაკეთება შეიძლება? აშკარად მესამე ეტაპი იწყება ომის, თუ არ დაიწყო. მაინც მეკვირი მალე დაიწყება, ჯერ დაწყებულა. პირველი ეტაპი იყო ილუზიური ეტაპი, როცა პუტინს ეგონა, რომ იოლად აიღებდა უკრაინას და უცებ მთელი ფრონტი და შეუტია რამოდენიმე მხრიდან და მათ შორის კიევს და ქვია ხარკოვს სერიოზულად ემუქრებოდა. უცებ მიხვდა, რომ ძალიან შეცდა და ეს ილუზიები გახდა მეორე ეტაპი იყო რეალისტური ომი, როცა ჩათვალა, რომ მარტო ერთი მხრიდან შეიძლება შეუტიოს, უკრაინელები მართლა მებრძოლები არიან, არ გარბიან, როგორც ეგონა და როგორც მოლოდინს ჰქონდა რუსეთს და პუტინს განსაკუთრებით, და ეს ომი იქნება სერიოზული და გადაწყვიტა, რომ ერთი მხრიდან შეეტია, მაგრამ აქაც გაიჭედა მარტო მარიუპოლში ჩახოცა უამრავი ადამიანი, როგორც თავისი, ისე უკრაინელების და ძლივს აიღო მარიუპოლი და ეხლა სევერო-დონეცკი ძლივს ასევე აიღო. ანუ აშკარა ჩანს, რომ თუ ასე გაგრძელდა თვეები და წლები დაჭირდეს თავისი მიზნების მისაღწევად. ამიტომ უკრაინას რუსეთს ჰქონდა ყოველთვის პროგრამა მინიმუმი, რომელიც იყო ერთი და იგივე მუდმივი და პროგრამა მაქსიმუმიც იცვლებოდა. მთელი უკრაინა, კიევი, არაკინევი, ხარკოვი, ოდესა, დესპირეთი, პროგრამა მაქსიმუმიც იცვლებოდა. მინიმუმი იყო ერთი, დონბასის აღება, ანუ დონეცკის და ლუგანსკის ოლქების აღება. დღემდე ვერ გააკეთეს. დღემდე, რაც დაიწყო ომი, ომის წინ მან 21-22 თებერვალს აღიარა დამოუკიდებლობა მისცა დონეცკის და ლუგანსკის ოლქებს და დღემდე ვერ აიღო ეს ოლქები. აი ახლა ხანს აიღო, შეიძლება ითქვას ლუგანსკის ოლქი მე ეჭვენპარებელკე ბოლომდე აიღო, მაგრამ სევერო-დონეცკის არის პრაქტიკულად სერიოზული ქვია აღება, მაგრამ დიდი ბრძოლების შემდეგ და ყოჩახ უკრაინელები რო წინამდებდნენ და მე შედარებით უმკინოლოდ გამო ამ ტყვეობაში არ ჩავარდა დიდი აუდენობა ადამიანს, როგორც იყო მარიუპოლში. და ახლა მისი ამოცანა რუსეთის, რომ როგორმე შეასრულოს პროგრამა მინიმუმი, ანუ აიღოს ლუგანსკის და დონეცკის, და დონეცკი ნახევარი აღებული არაა. ლუგანსკიში გაეჭედა, პატარა ოლქია და დონეცკი უფრო დიდი ოლქია. და აქ მხოლოდ მარიუპოლი აიღო. ასე რომ
რუსეთი უნდა მიხვდეს, რომ ძალიან ღრმა ჭაობშია ჩაფლული. ეს მეორე ეტაპი. მესამე ეტაპი, რუსეთი ხვდება, რომ ღრმა ჭაობში ჩაეფლო და ჯობია გადავიდეს თავდაცვაზე. ისეთი სიტუაცია ეხლა, რომ ორივე მხარეს აღარ შეუძლია განახორციელოს შემტევითი წარმატებული ოპერაცია, რუსეთს პირველში თუ რუსეთ უტევდა და უკრაინა კარგად იცავდა თავს. მაგრამ არც უკრაინას არ აქვს საშუალება შეუტიოს. ორივე შეუძლია კარგად დაიცვას თავი. დაიწყო თუ არ დაიწყო, მესამე ეტაპი ეს დამოკიდებულია როგორ გამოიყენებს უკრაინა იარაღს, რომელსაც ღებულობს ამერიკიდან, ლენდლისით. და ბრიტანეთიდან ძირითადად ეს ორი წამყვე სახელმწიფო, რომელსაც აზრდებს თანამედროვე, ულტრათანამედროვე იარაღს. თუ რუსეთს ეს იმედი აქვს, მან უნდა მოახერხოს, მოიგერიოს ეს შეტევა, როგორმე და უკან ნაბიჯი არ გადადგას. თუ რუსეთმა უკან ნაბიჯი არ გადადგა და მოიგერია თანამედროვე იარაღით უკრაინის შემოტევა, მაშინ იქნება სტატუს კვო. უკრაინა ვერ უტევს. რუსეთი არიხევს, რუსეთი ვერ უტევს, უკრაინა არიხევს და არ შეიძლება გაიწელოს წლები. ამის იმედი აქვს რუსეთს, რომ დაღალოს უკრაინა. უკრაინას ვერ დაღლის, მიხვდა უკრაინელი არის მებრძოლები, ბოლომდე თავში აკლავენ რუსეთს. უკრაინას ლაპარაკი აღარაა, მორჩა. დაღალოს დასავლეთი, რომ როდემდე უნდა იბრძოლოთ. უკრაინას ეტყვიან, იმიტომ რომ დასავლეთში მაინც კაფიო ცალსახა კაფიო პოზიციაა. ადამიანის სიცოცხლე უფრო ზრუფასია, ვიდრე ტერიტორია. და ადრეთო გვიან დაუსვავენ კითხვას იგივე ზელენსკის. შენთვის ხალხის სიცოცხლე მნიშვნელოვანია თუ ტერიტორია, როდესაც ვერ იღებ. და უკვე იარაღი დამოკიდებული იქნება დასავლეთზე. იარაღი კი ექნება სიტყვაზე ქვემეხები და ტანკები, მაგრამ აღარ ექნება ჭურვები. იმიტომ რომ შეიძლება დასავლეთმა უკვე დაიწყოს უკრაინაზე ზემოქმედება. იმიტომ რომ მათთვის დამღლელი იქნება და ისინი არ შეწყვეტენ ზემოქმედებას რუსეთზე. ეკონომიკურ სანქციებს ალბათ გაგრძელდება, მაგრამ მათთვის მიუღებელი იქნება ასე უაზროდ ხალხის შეწირვა ტერიტორიებისათვის. ეს შეიძლება ეს დადგეს. ამის იმედი აქვს რუსეთს და მესამე ეტაპი დაიწყება, როგორც კი რუსეთი მოიგერიებს ყველაზე გენერალურ შეტევას უკრაინიდან. იარაღი როგორ ჩანს უკვე შევდის და შედის და შედის უკრაინაში. ეხლა საჭიროა იარაღის ათვისება, ამას 1-2 კვირა დაჭირდება და უკვე უახლოეს ხანიდან მოყოლებული ალბათ ივლისის ბოლოდან აგვისტოს დასაწყისში, ივლისის ბოლორა, ხო, ივლისი აგვისტოში ალბათ უნდა ველოდოთ ამ გენერალურ შეტევას, ორ-სამ შეტევას. თუ ვერც ერთი შეტევა ვერ განახორციელა უკრაინამ წარმატებით, აი გენერალურ წარმატებაში, რომ გაწმინდოს დონეცკი და ლუგანსკი რუსეთის ჯარებისაგან. თუ რუსები ჯარები დგება დონეცკი და ლუგანსკი და არ ფეხს არ იცვლის, მაშინ დასავლეთს მოუწევს უკვე უკრაინის საუბარი, იმიტომ რომ რუსეთს საუბარს ლაზერი არ აქვს. და ეს არის რუსეთის ბრჭყალებში გამარჯვება. ის იღებს მხოლოდ და მხოლოდ დონეცკს, მხოლოდ და მხოლოდ ლუგანსკს, ყირიმი აქვს და იწყება ქართული ვარიანტი. ჩვენ ხო არ ვაღიარებთ სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთს დამოუკიდებლობას, ხო, დამოუკიდებლობას, არა? ვაღარ ოკუპირებულია და გადავიტანეთ მოლაპარაკებები ჟენევაში. ხშე დავცინეთ ჟენევა სამართლიანად, მეც მათ შორის. მაგრამ ხალხი არ იღუპება. ანუ შეიძლება ტალახზელენ ჟენევაში, მაგრამ ხალხი არ გვიღუპება ფრონტზე, არა? დაახლოებით შეიძლება ეს რაღაცა მოხდეს. რუსეთს იმედი აქვს, რომ თავის ღარიბი ხალხით, თავისი არა დემოკრატიით, რომ ხალხი დამოკიდებული არა, უფრო გაუძლებს ქვია გაჭირებას, ვიდრე ევროპელები. აი ნახეთ საფრანგეთში რა მოხდა. მაკრონმა ვერ მოახერხა უმრავლესობის შენარჩუნება პარლამენტში. მე დაწუნებული ვარ, რომ როარ ყოფილიყო უკრაინის ომი მოახერხებდა. ანუ თვით გერმანიაში ცეთ ვესფალიის მიწაზე ჩატარდა აჩვენები, სადაც წააგო ქვია უკვე მამართონა პარტია. ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, დემოკრატია, იქ ხალხის ნება, ხალხს არ უნდა მუდმივად ომის კვაცას კონტექსში ცხოვრობდეს. ზვირდება პროდუქტები. კი, ჩვენ არ მოგწოს ეს და მიგვაჩე რა საშინელება, მაგრამ დემოკრატიას ეს არა ინტერესი, დემოკრატიას ინტერესი ხალხის ნება და არა შენი ინტერესი, შენი ხედვები საქართველოსთან იქნება თბილისიდან თუ კიევიდან. და უცლებლად უნდა გკითხოთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას და კონკრეტულად სამხრეთ ოსეთის თვითგამოცხადებულ რესპუბლიკაში ბოლო თვეების განმავლობაში კვლავ გააქტიურდა რეფერენდუმის ჩატარების საკითხი რუსეთთან მიერთების შეერთების თაობაზე. ამ ყოველივეს დეფაქტო საპრეზიდენტო არჩევნები უძღოდა წინ, შემდეგ უკვე ჩატარდა არჩევნები და საკითხი კვლავ აქტუალური იყო, უნდა ჩატარებულიყო რეფერენდუმი ივლისის თვეში, თუმცა ამ ეტაპისთვის მოსკოვთან მოლაპარაკებების შემდეგ ეს გაუქმდა, შეჩერდა. მიზეზებზე რო ვილაპარაკოთ, რა მოხდა და რატომ გაუქმდა რეფერენდუმი? ხო, ნუ რუსეთს ახლა აწყობს საქართველოსთან ასეთი ურთიერთობები. როგორც ჩვენ არ ვაღიზიანებთ რუსეთს, ისე რუსეთს არ უნდა ჩვენი გაღიზიანება. ეს დაახლოებით ორხრივი არ გაღიზიანების პოლიტიკაა.
ანუ მას აწყობთ დღევანდელი მართლობითი ძალა ქართულოცნების სახით, რომელიც არ აფსარაკეთებს. ანუ არც პროუსულია, არც ანტერუსულია, არც პროდასალურია და უფრო ანტიდასალურიც კი არა, ვიდრე არა. ანუ საქართველოს სრული სიჩუმე მას აწყობს, იმიტომ რომ კარგად იცის საქართველოსში ქართული ხალხის ანტირუსული განწყობა, მაგრამ მოსწონს ქართულოცნების ესეთ ნეიტრალური პოზიცია. ნებისმიერი სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე, აფხაზეთზე ანტიქართული, ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებმა შეიძლება ჩამოშალოს მისთვის აყვარელი ქართულოცნება, ქვია, საოცნებო ქართულოცნება საქართველოსში. აი ეს რუსეთს არ უნდა. ამიტომ მე მგონი რომ ეს რეფერენდუმი თავის დროზე ასე ადრეც ვამბობდი ამას, იყო უფრო წინასწარ კამპანიის ნაწილი ბიბილოვის ხრიდან და როცა წააგო ბიბილომა ძალიან ну, сквата се არაკორექტულად მოიქცა და უცებ გაბრაზებულმა რო წააგო, უკვე წასულმა პრეზიდენტმა უკვე ბოლო დღეები იყო, რომ დანიშნა თარიღი იმისა, ქვია ამ რეფერენდუმის. მას შეიძლება გაეკეთე, როცა იყო ცოცხალი თქვათ ასე და მართველი ძალა, მაგრამ არ უცე წააგო მასში გააკეთეს. ანუ აშკარად პოლიტიკურად იყო არაკეთილს ინდისიერი ნაბიჯი და პრობლემები დაუტოვა მის მასზე გამარჯვებულ გაგლოებს. გაგლოებმა მიიღო ინსტრუქცია რუსეთიდან, რომ ეხლა არ არის ამის დრო. თორ საქართველოსა გაუფრთხდება ურთიერთობები და ეს ამ ახალ ცდილობენ ამ უხერხული მდგომარეობიდან გამოსვლას, ისე რომ გაგლოვებს არ დაბრალდეს პროკართველობა და ქართულ პოლიტიკას ახორციელებს. იმიტომ რომ ბიბილოვი ასე აი ამ პროპაგანდას ეწევა, რომ აი მე მინდოდა ოსების სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, გამოკვლევა და მიერთება რუსეთთან, გაგლოვმა კიდე თავის ქართული პოლიტიკა ერჩია, მაგრამ გოგოჩას ეს არ იყიდება, იმიტომ რომ ბიბილოვმა პირველ დარ გააკეთა ეს ფოკუსი, რომ მივდივართ რუსეთში, იმიტომ რომ მაგით მოვიდა, მაგით იყო ხელისუფლებაში და ვერაფერი ვერ გააკეთა. რუსეთის ინტერესებში არ აღჯერ. რუსეთს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კი არა რომ კარგია რუსეთი. რუსეთს ეს ბოლო აქტი საფოთოსეთ მაგალითად თქვათ ასე ანექსია, ჭიდება კრიტიკულ სიტუაციაში. ისედაც აკონტროლებს სიტუაციას საფოთოსეთში და რატო უნდა აიტკიოს ახლა უტკივართავი. როცა დაჭერდება, მაშინ გამოიყენებს ამ რეფერენდუმს და მაშინ ჩაატარებს ამას. ამიტომ ახლა ამ წუთში აშკარად რუსეთს არ უნდა საქართველოს გაღიზიანებო და ამიტომ იქცევა ასე. მოდი ხათა თუმცა აი ეს რეფერენდუმის თემა იქნება უფრო დამოკლეს მახვილი ყოველს ეკიდება საქართველოს თავზე და ქართულებს ყოველს ეკიდება საშუალება. აი ჩვენ რა ახლა ხო გვაბრალებენ ვიღაცებს რომ აბა ომი გინდათ? მე გეტყვიან აბა რეფერენდუმი გინდა? ჩვენ ძლივს მოახერხეთ და დიპლომატიური რაღაც არხებით რაღაცებით გადავაფიქრებინეთ რუსეთს ეს ესა ქვია რეფერენდუმი. თქვენ კიდე თქვენი წინდა ხედავი პოლიტიკით მუდმივად ცდილობთ რომ ჩვენ დავკარგოთ სამხრეთ ოსეთი. დაახლოებით ამ პროპაგანდაზე ააგებს ქართულოცნება მომავალში თავის საქმიანობას. ბატონო პატა, ჩვენ გვახსოვს პუტინის განცხადება ევროკავშირში უკრაინის გაწევრიანებასთან დაკავშირებით, აღნიშნა რომ ამის პრობლემა არ ექნებოდა კონკრეტულად ქვეყანას, მას როგორც პოლიტიკოს. აი ამ განცხადებაში შეგვიძლია სამივე ქვეყანა მოვიაზროთ, მათ შორის საქართველო, რომ შეიძლება არ ქონდეს პრობლემა საქართველოსთან მიმართებით, თუნდაც კანდიდატის სტატუსის მოპოვებასთან ან ევროკავშირში გაწევრიანებასთან და რამდენად სანდო შეიძლება იყოს მსგავსი განცხადებები პუტინის მხრიდან. Ну ხა პუტინმა კარგად იცის, რომ ძალიან შორს არის საქართველოს უკრაინას და მოლდოვას ევროკავშირიდან. ამიტომ მის სიცოცხლეში ეს არ იქნება, იცის კარგად თქვა. ეს იქნება მართლა 15 წლიანი ამბავი, ეს იოლი არაა. მო ჩვენ დროს კარგად ეხლა ამ წუთში არ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, მაგრამ მე შეიძლება ძალიან რთული სამუშაოა. მე 12 კითხვა კი არ იქნება. იქნება ასობით კითხვები იქნება, რომ ძალიან სერიოზული კითხვები იქნება. და ევროკავშირი ამით თამაშობს, მას ნატო არ უნდა. ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია რომ ნატოში გაწევრიანება. ეს ქართულოცნება გააკეთა სხვათაშორის, ხო კი არა, ქართულოცნებამ გააკეთა. ნატოშთანაც არ კოალიცია, მაგრამ აი ამ სუბტა ქართულოცნებამ. და მეორე ჩვენ რეფერენდუმი კი არა, ქვია, პლებისიტი გვაქვს ჩატარებული, საკაშულო ჩატარა პლებისიტი, ქვია, 2008 წლის მაისში, სადაც 65%-მა მოსახლეობისა ხმამისა ნატოში გაწევრიანებას. დღეს თუ ვინმეს უნდა ამაზე უარის თქმა, მან პლებისიტო ჩაატაროს ჯერ ისიც და ხელახლა კითხოს ქართულ ხალხს, უნდა თუ არა ნატო და მეორე კონსტიტუცია მოიღოს. ალბათ ვაშკაცები არიან გააკეთონ. ანუ ჩვენ ორმაგად დაცული ვართ. და რაც შეეხება ევროკავშირს, ძალიან შორეული პერსპექტივაა ეს. ამიტომ რუსეთი შვიდათა და წყნარათა. მას საერთოდ არც ნატოს არ ეშინია, არც ევროკავშირს. მას ეშინია დემოკრატიის. მას ეშინია რომ თუ ქართველები, თუ მოლდაველები, თუ უკრაინელები გახდებიან დემოკრატიულები, რუსეთში შემოვა ეს ბაცილა, ეს ვირუსი დემოკრატიისა. და ეს არის სწორედ რუსეთის ავტორიტარიზმის წინააღმდეგ მიმართული იქნება
პოზიცია. რუსეთი გახდება დემოკრატიული, რაც არაფერს არ აწყობს რუსეთის დღევანდელ მართველობით სისტემას. ეს არის დემოკრატია პრობლემა. ნატოში რომ მივდივართ, დემოკრატია სიტყვა ჩვენგან. ევროკავშირში რომ მივდივართ, დემოკრატია სიტყვა ჩვენგან. ეს ამიტომ მთავარი პრობლემაა, როგორც ქართული ოცნების და ისე რუსეთის, ეს არის საქართველოში დემოკრატია, ეს არის მთავარი მათი საფრთხობელა და ამის წინააღმდეგი ბრძვია. თორე ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ძალიან კარგი პერსპექტივები ნატოზე, ხმას არ ვიღებთ. ჩვენ თუ რამეში ხედავთ პროუსულობას საქართველოს ქართული ოცნებისას, ეს არის ჩვენ არანაირად არ თამაშობთ თურქეთთან ნატოზე. თურქეთი ყველაზე ერთ-ერთი წამყვანი სახელმწიფო ნატოში და ჩვენი მეგობარი, მეზობელი, რომელიც აღიარებს საქართველოს ტერიტორიებს კაპიტალს სასახა და ერთ-ერთი სახელმწიფო, რომელიც ჩვენ გვაქვს სანტიმეტრ-სანტიმეტრ დადგენილი სახელმწიფო საზღვარი, არ სომხეთთან, არ აზერბაიჯანთან, ესე არა, აღვლაპარაკო რუსეთთან ოკუპირებული ტერიტორიები. ჩვენ რომ თურქეთს არ ვიყენებთ როგორც მოკავშირეს, რათა იყოს ჩვენი ლობისტი ნატოში, ეს ჩემს ყველაზე უტყუარი მტკიცებულებაა იმისი, რომ ჩვენი პოლიტიკა პრორუსულია. იმიტომ რომ რუსეთს კატასტროფულად არ ჭირდება თურქეთის გაძლიერება კავკასიაში, იმიტომ რომ აზერბაიჯანში მიიღო ქვირპირში და იძულებული იყო, თქვია, ეღიარებინა თურქეთის უკვე გავლენები. უკვე რა გააკეთა ახლა ამას წინა თურქეთმა სამ ბაირახტარს აძლევს უფასოდ უკრაინას. ეს ასეთ გამოწვევი ნაბიჯი გააკეთა, ხო? ხო შეიძლება ეს ხმამაღლა არ ეთქვა. ესე იგი, რუსეთი ვერ უბედავს თურქეთს ვერაფერს. ორად ორი სახელმწიფო ეშინია რუსეთს. ეს არის ჩინეთი, ეს არის თურქეთი. თურქეთი ჩვენი მეზობელია. ჩვენ ვართ შავ ზღვაზეც და ჩვენ ვართ კავკასიაშიც. თურქეთი არის შავ ზღვაზეც, თურქეთი არის კავკასიაშიც. აი რუსეთს ყველაზე საშინო სიზმარში არ ჭირდება ჩვენი თურქეთთან მეგობრობა. ამიტომ აქ არის გაჭედილი, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება და აქ არის რომ ვერ მოძრაობს ლაისე კომფორტულად. დიდი მადლობა ბატონო პატა ვრცელი მიმოხილვისთვის. ევროპარლამენტარებისგან მუდმივად გვესმოდა ის, რომ ჯერი ქვეყანაზეა, მართველ პარტიაზეა ბურთი აქეთ არის. ვიმედოვნოთ, რომ არ იქნება ევროპაში ევროპულ ოჯახში დაბრუნების გზა ჩვენთვის ძალიან შორი და იმედია. პასუხისმგებლობას ყველა თანაბრად გაიზიარებს და აღიარებს. აგიმართოთ, მადლობა. მადლობა.